მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო, თქვენს ბედნიერ მომავალზე, თქვენს ბედნიერ დაწყვილებაზე და ვნახოთ აბა, განვიწყოთ პოზიტივით, ვნახოთ ერთი, როგორ უყვარხართ კონკრეტულ პიროვნებას, თქვენს პარტნიორს, როგორ უყვარხართ რა, თავის პირობას თუ შეასრულებს, ვნახოთ. ვნახოთ აბა, ღირს თუ არა მისი ლოდინი. კი ბატონო, როგორ არღირს, ცხრიანის მონეტები ამოვიდა, თქვენ ჩახართ აქ მარტო, მაგრამ თქვენგან ასე ადვილად არ გავა ეს ადამიანი, თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის, ნამდვილი ლედი. ნამდვილი ლედი, ათიანის თასები ჩანს, ათიანის თასები ულამაზესი კარტია ხო ესია. ათიანი თასები ეს არის დიდი სიხარული, ეს არის დაოჯახების თემა უკვე, რომ განვითარდება ისეთნაირად ეს თქვენი ურთიერთობა, რომ კმაყოფილი იქნებით უმაღლეს დონეზე. სამიანის მონეტები, სამყარო შეწევნა, სამყაროდან დახმარება. სამი კარტი ამოვიდა, სამივე ერთმანეთზე უკეთესი, რომელიც მეტყველებს პირდაპირ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს აი ძალიან კარგ არჩევანზე, მინდა გითხრა, თქვენი არჩეული პარტნიორი, თქვენი არჩეული ადამიანი, აბა ვნახოთ ცალკე ერთი შევეკითხოთ. თქვენი არჩეული ადამიანი როგორ ჩანს? თქვენი არჩეული ადამიანი. თქვენი არჩეული ადამიანი ასეთნაირად ჩანს, ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, შეიძლება ითქვას. აქ ამოვიდა ფაიტონი, ეტლი უფრო სწორად, რომელიც მოიჩქარეს, აი ბედნიერება მოიჩქარეს თქვენკენ. თქვენ მაინც ელოდებით, მაგრამ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ბედნიერება თქვენს ხელთ არის. აი როიტყვიან თავი ქუჩში გაქვთ, იცით, რომ დამორჩილებული ყავთ ეს ადამიანი და თქვენ შკუაზეა. თქვენ შკუაზე დადის. აბა ვნახოთ კონკრეტული პიროვნება, რამდენად ყავთ თქვენ დამორჩილებული. კი ბატონო, იტანჯება შეიძლება ითქვას გრძნობებით. იტანჯება და ძალიან ცოდოა, ენერგიების ხარჯვაშია. აი აქ ჩანხართ კიდევ შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები, თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში, რომ ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს. ძალიან ბევრი მონეტებია, სხვადასხვა, მინდა გითხრათ, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, კარგად მიგდით საქმე, ფინანსები. ფინანსური საკითხი უფრო კარგად მიგდით თქვენ, ვიდრე პირადი საკითხები. აბა ვნახოთ პირადი საკითხები როგორ ჩანს. პირადი საკითხები აი ასე ჩანს, შემოკარგებო თქვენკენ, მოაბიჯებს ეს პიროვნება დარწმუნებული საკუთარ თავში, რომ უნდიხართ და თქვენც რომ გინდათ, ამაშიც დარწმუნებულია. ამაშიც დარწმუნებულია, დაბა ცალკე შევეკითხოთ ამ პიროვნებაზე, ერთი ვინ არის, რა არის, ხო უნდა ვიცოდეთ. ორიანის მონეტები, ორი ბავშვი გეყოლებათ მისგან, აი ორი ბავშვი, ორი ანგელოზი ბავშვი გეყოლებათ მისგან. ასე რომ შემოკარგება ურთიერთობა, რომელიც დაიწყება გართობა-გართობით, სერიოზულ სახეს მიიღებს. აბა ვნახოთ ერთი სერიოზული სახე ახსენეთ, ხო? სერიოზული სახე. ექვსიანის თასები მივიღეთ, სერიოზული სახე ასეთი. ეს არის ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, ღვთის საჩუქარი. კი ბატონო, ბავშვები, ისევ ბავშვები ჩანს. ღვთის საჩუქარი, ძალიან ძვირფასი არკანი ამოვიდა. სამყაროდან საჩუქარი პირდაპირ. ეს ადამიანი არის საჩუქარი თქვენთვის. აი ეს ადამიანი. აი, უნდა გაჩვენოთ ეს ორი არკანი. აი, ულამაზესი ტაროა, ულამაზესი. ბავშვებში თქვენ და ეს კიდე პიროვნება თქვენს გვერდით. ხო, აქ შეიძლება კიდევ ესეთი შეკითხვას დავსვათ. უნდა გქონდეთ თუ არა მისი იმედი, რა თქმა უნდა, უნდა გქონდეთ, აბა ეს ისეთი ძლიერი პიროვნება, უნდა გქონდეთ მისი იმედი. აბა ვნახოთ მისი იმედი. მისი იმედი. რა თქმა უნდა, მისი გრძნობები ჩანს. თუმცა არჩქარობს, მინდა გითხრათ, არჩქარობს ეს ადამიანი, რაღაცაები აქვს, მოსაწესრიგებელი რაღაცა საკითხები და ძალიანაც კარგი, რომ არჩქარობს. ძალიან კარგი, რომ სერიოზულად უთქება ამ საკითხებს. ამოვიდა იმპერატორი. იმპერატორი პიროვნება, ძლიერი მამაკაცი, რომელიც გიდგებათ გვერდით. აი
იმპერატორი, რომელიც გიდგებათ გვერდით, ჩემო კარგო ქალბატონო, სათხარ თქვენ. ხო, და ეს ჩქარობს თქვენკენ ძალიან, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მე7 არკანი, აი ეს. და ვნახოთ რამდენად ბედნიერად იქნებით მასთან, მის გვერდით, რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს მის გვერდით და იქნება თუ არა კამათი. Ну, ყველა ურთიერთობაში არის კამათი. ეს შეიძლება არ დავსვათ ეს შეკითხვა. Რამდენად ბედნიერი იქნებით მასთან, ნახოთ. თქვენ თვითონ ხართ ისეთი ქალბატონი, რომ თქვენთან როგორ შეიძლება რომ მამაკაცი ბედნიერი არ იყოს და თქვენ ბედნიერი არ იყოთ, არ დაგაფასოთ, ასე ვთქვათ. თქვენ რომ არ დაგაფასოთ, როგორ შეიძლება ესეთი რამე? მე-17 არკანი. აი, აქ ამოვიდა ვარსკვლავი. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენი დასახული მიზნისთვის რაღაც აქტივობა, რაღაც მანევრს აკეთებთ, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, კი, როგორ არა შანსის პიროვნება თქვენს გზაზე. მაგრამ ესე დღეს და ხვალ კი არ მოხდება ეს ამბავი. Ну, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს, შეიძლება 1 თვე, 2 თვე, უცბად არ ხდება. თქვენი სურვილი, რომ იყოთ მის გვერდით, იქნება ეს პიროვნება თქვენს გვერდით, მაგრამ ეს ერთ კვირაში და ორ კვირაში არა. აბა ნახოთ წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე ნახოთ ერთი როგორ ხედავთ თქვენ. იბატონო. თქვენ ჩახართ წლის ბოლომდე ასეთნაირად. ახლოს არ მოვიტან ამ არკანს, შეიძლება YouTube-მა დამიბლოკოს შიშველ შეულებს თუ დაინახავს. ავტომატურად ბლოკავს ხოლმე ასეთ ვიდეოებს. ხო, აი ესეთი კარტი ამოვიდა მზე. მზე არის ყველაზე ბედნიერი არკანი ტაროში. თქვენ ჩახართ ორივე ერთად, გულში ყავხართ ჩაკრული. და ვნახოთ, აბა ხელი შემშვევი ფაქტორები, როცა ადამიანი არის ძალიან ბედნიერი, ხო? მას უჩნდება ბევრი მტრები. აბა ვნახოთ, თუ არის წყალქვეშა დინებები, ვნახოთ. თუ არის წყალქვეშა დინებები, ვნახოთ ერთი. არის. ო, თან მე როგორი. რაც უფრო ბედნიერი ადამიანი, უფრო მეტი შური ემუქრება შურიანი ადამიანისგან. უფრო მეტი შურიანი ადამიანი უგზავნის მას ამ ენერგიებს და წყალქვეშა დინებებით ჩანს. წყალქვეშა დინებებით ჩანს, შემოკარგო და ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ თქვენა ურთიერთობას. სამიანის კვერთხები ჩანს. ქალბატონო, თქვენ ჩახართ ძალიან ძლიერი პიროვნება. შეიძლება ითქვას, რომ თქვენზე თქვენ იქნებით. აი, ისიც ხო ძალიან ძლიერი პიროვნებაა თქვენი პარტნიორი. მაგრამ თქვენზე იქნება აი ეს ოჯახი, ეს ურთიერთობა თქვენს კისერზე იქნება. ერთ-ერთი რო იყვენ აი ამ წვილში თქვენსა და მას შორის, ხო, თქვენ იქნებით ერთ-ერთი ძლიერი მეწყვილე, რომელზედაც იქნება აი ეს ოჯახი დამდგარი, გესმით, გაძლიერებული. აი თქვენით იქნება გაძლიერებული. ვინაიდან თქვენ ხართ ძალიან ძლიერი, კარიერულად წინსვლა ჩანს, ბედნიერება ჩანს, ცოდნის მოყარე ხართ, განვითარებადი ადამიანი ხართ, მენტალურად, განათლება, კარიერა, ყველაფერი. ნახოთ აბა. და 10-იანის თასებიც ამოვიდა კიდევ მეორედ. აი 10-იანის თასები კიდევ მეორედ ამოვიდა. 10-იანის თასები, ეს არის ძალიან ბედნიერი ოჯახი, ყველანაირად რომ უმართლებს ადამიანს. მეუღლე, კარიერა, ფინანსები, შვილები, ყველაფერი. და თქვენც ხართ, რომ იყო გამართული, ძალიან გონიერი, იცით რაც გინდათ. აი ეს არის თავარი. ადამიანმა როცა იცის რაც უნდა და მткиცეთ მიდის აი იმ გზით. არჩეული კურსით. ჩვენს ხელთა ხვალინდელი დღე, ჩვენს ხელთა. ეს უნდა შეიქნოთ. ჩვენი ფიქრები მართავს ჩვენს მომავალს. იფიქრებ ცუდზე, ისე მოიზიდავთ ცხოვრებას. ცუდად, ნეგატიურად. იფიქრებთ კარგზე და პოზიტიურად იფიქრებთ, კარგს მოიზიდავთ. ასე რომ აკონტროლებთ თქვენი ფიქრები. ფიქრები აკონტროლებთ, შემოკარგებოდა რომ წავა ხოლმე თქვენი ფიქრები წარსულში. იმ წუთში უთხარით საკუთარ თავს, რომ გეყოფა ეხლა, გეყოფა, იფიქრე კარგზე, იფიქრე პოზიტივზე, იფიქრე ხვალინდელ ბედნიერ დღეზე.
და ნახავთ თქვენ როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ ვერ იცნობთ თქვენ ცხოვრებას. ვერ იცნობთ, აი აკონტროლებთ თქვენი ფიქრები, არ გაინტერესებთ. დღეში რამდენჯერ წავა თქვენი ფიქრები წარსულისკენ, აკონტროლეთ. თუ გინდათ იმ წუთში ჩაწერეთ ხოლმე, რომ აი ამადან საათზე დღის ამ მონაკვეთში ამაზე ვფიქრობდი. დღის ბოლოს რომ გადახედავთ, გაოცდებით პირდაპირ, იმდენჯერ მოვა წარსულის რაღაცა უარყოფითი ფიქრები. ფიქრები მიდის, თანაც კარგზე კი არა, სულ ცუდის ირგვლივ ტრიალებს. იმიტომ რომ ცუდ ფიქრებს აქვთ ესეთი მიზიდულობის უნარი. ცუდი ფიქრი ცუდს იწებებს, როგორ გითხრათ, იკრავს. მერე ერთ გუნდათ, ერთ ბლოკად იქცევა ხოლმე, ენერგეტიკულ ბლოკად. და ეს, ну, ცუდად მოქმედებს მერე, დეპრესია, ნევროზი და ასე შემდეგ მითარდება. მოდით ამოვიღოთ ახლა სამი არკანი და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. როგორ ხედავთ თქვენ? შევაჯამოთ, ხო? შევაჯამოთ. მომავალში, ახო მომავალში როგორ ხედავთ? ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ხო, ну, პრინციპში ეხლა ამ ეტაპზე გაჩერებულია. გაჩერებული კი არა, განვითარების გზაზეა. ეს თქვენი ურთიერთობა განვითარების გზაზე და აი ეს წლის ბოლოსთვის არჩანს ეს ინფორმაცია. აი ნახეთ, ოცნებებში ხართ, ფიქრებში ხართ და ვიზუალიზაციაში ხართ. ეს ვიზუალიზაცია ხშირ-ხშირად დაადრიალეთ თქვენს გონებაში, როგორც კადრები ისე, ფილმის კადრები და ასე ვთქვათ, აი ემოციებთან ერთად გესმით, იგრძენით აი ეს ემოციები, პოზიტიური ემოციები, აი ამ კადრებთან ერთად, რომ ხართ ბედნიერი თქვენს მეწყვილესთან ერთად, რომ ხართ ბედნიერი უკვე აი ამ შექმნილ ოჯახთან ერთად. აი ესეთნაირად, ეს არის ვიზუალიზაცია. მოკლედ აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. მიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და ჩავოსხდეთ ასე. ვისაუბროთ, დავსვათ შეკითხვები თქვენს, მეც ჩავეკითხები და შევეკითხოთ ტაროს. როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯები? ვისკენ უნდა გადადგათ ნაბიჯები? შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. რაზედაც გნებავთ, რომ გაიგოთ ინფორმაცია. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.